როკო და პირზერაო წარმოგიდგენთ. შტანგა გოლი 2, ჯოტია მანია. ეს მეგრელი თავპირს იტყრევს, რა საპირი? დაგვახევს ამასაც ლუის ენრიკე. გეხვერწები? არ გამამაზინო რა ეს ამბავი შორენა. ხვიჩა თუა პსჟ-ში, მე არ მინდა რეალში. ლეგენდა ბრუნდება. მადრიდში რო ჩახვალ, იმ ხვედელიზეც ჩემგან გადაეცი, ყლეხა არ თქო. 1 ივნისიდან საღამოს 10 საათზე კინოსახლში. ჩქიმ ჭიჭე კვარადონა ჩამოსულა მადრიდებში. როგორ ახარ ხვედელიძე? მაგრა. თანხმობა არ გვითქვავს ჯერ. არ მოჭმუჭნ ჰეტრიკი. ლამბორგინი გოგო, სულ გულივით თეთრი კაბრიოლეტია, რა მაგარია იცი? ბებია, ჯოტიასგან მოვიდა მეილი. უყურე შენ. ვინაა ეს? ეს დედაშენი და შენი ნახევარ-ძმაა, ბებო. აჰ, უნახავს. ძვირიანი სახლი მადრიდებში. იყიდე? ხო, შევიძინე. მითხარი რომ ატყუებ. დიახ, ტყუილი რა საკადრისია. წამოდი. ჯოტია რა ვახარ? რა რა. შენ შეაგდე ძალიან მაგარი გოლი. წელს ოქროს ბურთი ჩვენია, წიე. ფეხბურთი მეტი იყო ვიდრე გაზაევი. ახლა ფეხბურთი მეტია ვიდრე მადრიდის რეალი. ხო გავიტანე? ბილეთები შეიძინეთ, ბილეთები ჯიზე.